ვამბობთ იერის შესახებ. 2019-ში დაფუძნებული იერი სტორი არის პირველი კონცეპტუალური მაღაზია, რომელიც არის მიძღვნილი საქართველოს. იერი სტორი არის განთავსებული ვასილ პეტრიშვილის პირველ ნომერში და მომწონს, რომ რაღაცა ეს შენობაც არის მემკვიდრეობა, ღვინის ქარხანა და ჩვენ აქ ვართ. წარმოვადგენთ აქ 35 ბრენდზე მეტს. შეკრებილი გვყავს ძალიან ნიჭიერი დიზაინერები და ასევე ვთქვათ რაღაცა ოსტატების ნივთები, რომელიც საქართველოში არის წარმოებული და არა მარტო საქართველოში, ვცდილობთ ქართველებიც ჩამოვიტანოთ საზღვარგარეთ. რომელი ქართველი დიზაინერების ნამუშევრები გაქვთ წარმოდგენილი კონცეპტ სტორში? ჩვენ გვყავს წარმოდგენილი ბრენდები, რომლებიც არიან ლოკალურები, ისეთი როგორც ტატუნა, სიტუაციონისტი, ლადო ბოკუჩავა, ახალკაციშვილი, ქებურია, ისეთი ბრენდები, როგორც არის დეივიდ გომა და თათანაკა, რომლის ნამუშევრებიც ჩამოგვაქვს ლონდონიდან. რა განსხვავებულ გამოცდილებებს სთავაზობთ მომხმარებელს იერში? თამაშის გარდა წარმოვადგენთ ასევე აქსესუარებს, ფეხსაცმელს, სუნამოებს, ბიუთი პროდუქტს და ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს. ძალიან მახარებს ის, რომ აქ არ მთავრდება იერში მომხმარებლის გამოცდილება. ჩვენ ყოველთვის მომხმარებელს ვაკონტაქტებით შემდგომაც. ვაკეთებთ პრეზენტაციას, ლექციებს, პაბლიკ თოქებს საინტერესო ადამიანებთან და ყოველთვის ეს რაღაცა აერთიანებს, აი კომიუნიტივით არის. ძალიან მრავალფეროვანი მომხმარებელი გვყავს და ჩვენთან შეუძლია ნებისმიერმა ადამიანმა იპოვოს რაღაცა თავისთვის, იმიტომ რომ სტილისტურადაც და სეგმენტურადაც ანუ ძალიან სხვადასხვა ნივთების შეძენა შეიძლება საჩუქრების და ძალიან ვამაყობთ იმითი, რომ 5 წლის განმავლობაში ეს ყველაფერი წარმატებულად გამოგვდის..